ბიზნესისთვის სხვა კუთხითაც იცვლება გარემო. თუ აქამდე საკანონმდებლო ცვლილებები ძირითადად სამოქალაქო საზოგადოებისკენ და მედიისკენ იყო მიმართული და ნაკლებად ეხებოდა ბიზნესს, დღეს უკვე ვხედავთ კონკრეტულ საკანონმდებლო ინიციატივებს, რომლებიც უშუალოდ ბიზნესისკენ არის მიმართული. ვალის ამოგების გამკაცრება იმ დონეზე, როგორც ამას ქართული ოცნება აპირებს, იურისტების ნაწილის შეფასებით ზოგად მორალს უპირისპირდება. კაფეოდ არ ჩანს რა მიზანი აქვს იგივე თუნდაც უცხოელებისთვის სამუშაოს ნებართვების გამტკიცების ახლა გამკაცრებას. ზრდის თუ არა ბიზნესისთვის გაურკვევლობას მსგავსი ინიციატივებიც და იგივე ირაკლი კობახიძის ნიშნული, რომ 4 წელიწადში 9 მილიარდი დოლარის ინვესტიციების მოზიდვა სურს ქვეყანაში, რამდენად თანხვედრილი შეიძლება იყოს ზოგად პოლიტიკურ ვითარებასთან. ზაზა ბიბილაშვილთან ერთად შევაჯამებთ დღევანდელ გადაცემას. მოგესალმებით ზაზა. დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. ზაზა, სხვადასხვა მიზეზით, თქვათ ზოგი ქურდობისთვის, ზოგი თაღლითობისთვის, ზოგი დაუდევრობისთვის, მაგრამ ქვეყანაში მომრავლდა ბიზნეს кейსები, როდესაც ბიზნესმენები მიდიან ციხეში ან გირაოს იხდიან, ხომ? რამდენად ესმით გარე ინვესტორებს, რა ხდება დღეს ქვეყანაში? თქვენ სავაჭრო პალატას წარმოადგენთ და გაქვთ შეხება ამ ადამიანებთან. რა კითხვებს სვამენ და საერთოდ სვამენ თუ არა უკვე კითხვებს? დიდი მადლობა მოწვევისთვის. სავაჭრო პალატის სახელით არ გახლავართ აქ, ვარ საერთაშორისო სავაჭრო პალატის საქართველოს ეროვნული კომიტეტის ბორდის წევრი. რაც შეეხება იმას, თუ როგორ ხედავენ უცხოელი ბიზნესმენები ამას, რა თქმა უნდა, ნებისმიერი უცხოელი ბიზნესმენი, რომელიც გეგმავს სხვა იურისდიქციაში ინვესტიციის განხორციელებას, პირველ რიგში სწავლობს იქაურ პოლიტიკურ, სამართლებრივ და ეკონომიკურ ვითარებას. მხოლოდ ეკონომიკური ციფრები, ისიც კონტექსტიდან ამოგლეჯილი არასდროს არ არის ერთადერთი განმაპირობებელი ფაქტორი გადაწყვეტილებისა გააკეთოთ თუ არა ბიზნესი ამა თუ იმ ქვეყანაში. აი თქვენ ახსენეთ წეღან და წინა ბლოკშიც ჰქონდათ საუბარი იმ კანონებზე, რომელიც ბოლო ხანებში იქნა მიღებული ქართული ოცნების ეგრეთ წოდებული პარლამენტის მიერ. ამ კანონების რაღაც კაზუისტიკაში შესვლა, მუხლობრივი ანალიზი ცოტა სხვაგან წაგვიყვანს. სინამდვილეში ერთი ჩარჩო სახელი აქვს. აი რასაც უნდა ბიძინა ივანიშვილი იმას იზამს. ამ შემთხვევაში იძახის, რომ ადამიანი, რომელსაც დავაბრალე, რომ მე მომპარა კონკრეტული თანხა, მრავალი მილიონი, ეს ადამიანი ცხოვრების ბოლომდე იქნება კეთროვანი, მონა, სანამ მე ყველა ბოლოთეთსა დამიბრუნებს, რასაც მე გადავწყვიტავ, რომ ის უნდა მიბრუნებდეს და თუ მას ვინმე ოდესმე დაეხმარა, ისიც ციხეში წავა. რაღაც მართლა წარმოუდგენელი სურეალიზმი, დისტოპია, აღარაფერი აღარ არის. ეს ბოდიში, მაგრამ არაჯანსაღი დამოკიდებულება არის ზოგადად პროცესების მიმართ. ახლა ვოლსკი აჩვენეთ თქვენ, რომელმაც პირდაპირ ეთერში თუ ჩანაწერში ყოველ შემთხვევაში დაარღვია პრეზუმპცია უდანაშაულობის, ხო? როდესაც ისაუბრა ჯერ შებრუნებულად წარმოსახა რეალობა, რომ თითქოს ადამიანი, რომელიც საკუთარი კერძო შეპსსავით ფლობს, განკარგავს და მართავს ამ ქვეყანას, თურმე იმ ადამიანს დაცვა ჭირდება. ნეტა ვისგან ჭირდება დაცვა, ანუ ვინ არის საქართველოში ისეთი, რომელიც ბიძინა ივანიშვილზე მეტად ბიძინა ივანიშვილის მიმართ აქვს რაიმე ტიპის უპირატესობა, ხო? მეორე მხრივ ამ ადამიანს შეუძლია რომ ნებისმიერ დროს თქვას, რომ მოდით ახლა თქვენ მიიღეთ კანონი, იმიტომ რომ მას ყველაფერთან ერთად ესეც ჭირდება, ხო, რომ უკანონოდ კი არ მოქმედებს, კანონიერად მოქმედებს. ანუ კანონია ეს, უბრალოდ ყავს თავისი პარლამენტი, ვიღაც ადამიანებს პარლამენტი ქვია, ვიღაც ადამიანებს სასამართლო ქვია, ვიღაც ადამიანებს აღმასრულებელი ხელისუფლება ქვია და ამ ადამიანების ჯგუფების მეშვეობით ის ჭყალებში კანონიერად აკეთებს იმას, რასაც პირადად ის განიზრახავს. ხო, ბაჩიაშვილის შემთხვევაზე ხშირად ამბობენ თუ რა იქნება ამ კონკრეტული კანონის გავლენა კონკრეტულ სხვა кейსებზე, ხო? თავარი გავლენა ეს არის, რომ ყველა ბიზნესმენმა, ადგილობრივმაც და უცხოელმაც იცის, რომ ქვეყანაში არსებობს ადამიანი, რომელსაც შეუძლია გააკეთოს ნებისმიერი რაც მას მოეპრიანება. აი, რა ვიცი, უცხოელი ინვესტორი რო შემოდის, აკეთებს ხოლმე due diligence მაგალითად, ხო? და გეტყვის, რომ ესა და ეს ჯდება თუ არა კანონში, ხო, ეს იქნება თუ არა კანონიერი. კონტრაქტში ესე რომ ჩავწეროთ, შეესაბამება თუ არა კანონის მოხარებას. დღეს უკვე ძნელია, მაგრამ თავარი პასუხი იქნება, რომ მე რაც არ უნდა გიპასუხო, როგორც იურისტმა, როგორც ადვოკატმა, ეს შეიძლება ხვალ შეიცვალოს თუ ერთ კონკრეტულ ადამიანს ეს მოუნდება. ამას კი არ დაჭირდება რამე საჯარო განხილვები, სტადიები, როგორც ცივილიზებულ ქვეყანაში იღებენ კანონებს. არა, იტყვის და ერთ კვირაში ესქნება კანონი. ჩვენთან ყველაფერი დაჩხერებული წესით მიიღება. იგივე იყო სხვადასხვა რუსთავი ორის შემთხვევაშიც. 10 წლის წინ, როდესაც ამბობდნენ
ჩემი აზრით არ იყო ის მართებული შედარება, რომ აი ეს თუ გააკეთეს, მე რას ენიშნება ეს, რა პრეცედენტული მნიშვნელობა ექნება ამ кейსს სხვა შემთხვევებისთვის და თავარი პრეცედენტი ის არის, რომ თუ კაც დაჭირდა იტყვის რომ აი ეს არის დაზარალებული, ეს არის ჩემი მიზანი, ეს არის სასამართლო და შედეგი დადგება რასაც ის წინასწარ ამბობს. და არა მაინდა-მაინც სამართლებრივი ნიუანსი, რომ ვიღაცა იტყვის, რომ იცი რა მე რაღაც გავყიდე იაფად 10 წლის წინ, იმის მერე 15 მესაკუთრე შეიცვალა, მაგრამ შემიძლია მოვიტანო ჩემი კომპიუტერიდან ამობეჭდილი ერთი ფურცელი და იმის საფუძველზე დავიბრუნო ისაც არასდროს ჰქონია. აი ეს არის ჩვენი დღევანდელი აი ამ ფონზე ხა როგორც თქვენ აღწერეთ ის სიტუაცია, რაშიც დღეს საქართველოა კორუფციაზე აქცენტი ბიზნესთან შეხვედრის შემდგომ და კორუფციის ხსენება იმ თვალსაზრისით, რომ ეს ეკონომიკურ განვითარებას აფერხებს. რა გზავნილია, ვისთვის არის ეს გზავნილი? რაც კორუფციას ებრძოდნენ საბჭოთა კავშირში, კორუფციას ებრძოდნენ 90-იანი წლების საქართველოში, მაგრამ კორუფცია იყო ვინაიდან კორუფციაზე იდგა ის სისტემა, პოლიტიკურ კორუფციაზე, ნებადართულ კორუფციაზე, ანუ არსებობს კორუფცია, რომელსაც აქვს კურთხევა, რომელიც არის ნებადართული, ხა ვინმე ეპარება, რომ თუ ვიღაცამ 100 და 200 მილიონი მოიპარა, ეს სადღაც ჭრდილში და ვიღაცისგან დამალულად ხდებოდა, ეს მართლა ის 5 ლარი ხო არ არის, რომელსაც პოლიციელები, გაიშნიკები ეგრეთ წოდებული ვარდების რევოლუციამდე და პოლიციის რეფორმამდე ვიღაცისგან იღებდნენ ქუჩაში, ხო არა? 100 მილიონზე როცა არის საუბარი. როგორ შეიძლება ეს არ იყოს ცნობილი სუსისთვის, შინაგან საქმეთა სამინისტროსთვის და რა თქმა უნდა პირადად ბიძინა ივანიშვილისთვის. აქედან გამომდინარე ეს არის ჩვეულებრივი საკადრო წმენდა და ყველაზე უფრო კეთილშობილური საფუძველი თუ საბაბი ასე წმენდებს აქვს ხოლმე რა ჩვენ კორუფციას ვებრძვით, მაგრამ სინამდვილეში ეს ნიშნავს, რომ ვიღაცებს ანაცვლებენ. ის თანხები და არის კოლ-ცენტრები იქნება თუ კონკრეტული კორუფციული თანხები საწავა, ბიუჯეტში წავა, მოხალხეებზე აისახება? ანუ ვიღაც სხვასთან წავა, ხო? სხვა კერძო ჯიბეებში გადაინაცვლებს. და არანაირი ასახვა ამას არ ექნება კონკრეტულ მოქალაქეებზე და ცხადია არც ქვეყანაზე. ზოგადად ბიზნესმენებს რაც შეეხება, ცხადია, მე მივესალმები იმას, რომ ზოგისთვის დღესაც რენესანსია, ზოგი დღესაც თავისუფლად სუნთქავს, მაგრამ გავიხსენოთ ერთი რამ. წინა ხელისუფლების დროს საქართველოში არც ერთი შეკვეთილი მკვლელობა არ მოხდარა ბიზნესმენების. ზოგადადაც ანუ შეკვეთილი მკვლელობა, რასაც ქვია, ხო, რუსულ სტილში, კილერი რო ვიღაცას კლავს და მერე ეს კილერი უბრალოდ გაუჩინარდება და მის ყავს ვერ აგნებენ. გავიხსენოთ, რამდენი მოხდა 2012 წლის შემდეგ. ზოგჯერ იპოვეს კილერი, მაგრამ ნუ ჩვეულებრივ კილერების მიერ ბიზნესმენებზე ნადირობა ესეთი იყო შარშანაც, იყო წელსაც, კაცშვილი ვერ დამაჯერებს მე პირადად რომ ეროსკი წვაშულა თავი მოიკლა და ასე შემდეგ. ბევრი იყო ესეთი, ხო? ანუ ეს ხო ძალიან დიდი გზავნილია, რა ტიპის გარემოა დღეს საქართველოში. იგივე არის გირაოს ნაწილში, ხო, თქვენ ახსენეთ, რომ ცხადია ხა, არავინ არ იტყვის, რომ იქ რაღაც პოლიტიკური შემადგენელი იყო და იტყვის, რომ ზოგს ჩანთა შეეშალა, ზოგის შვილს, მე მგონი მან შვილზეც იგივე თქვა, ხო, რომ გადატანისას შეეშალა, ანუ ნებართვა ქონდა შენახვაზე, მაგრამ არ უნდა ჩხაიძის შვილზეა საუბარი და ასე შემდეგ, ანუ ჩვეულებრივი რეპრესიების მეტყოდი ბოლო ტალღაა, როდესაც ადამიანებმა უნდა გააცნობიან, რომ თქვენ მართლა კი მგონიათ, რომ ახლა ჩვენ რო ვლაპარაკობთ დემოკრატია და კანონის უზენაესობა მართლაა. აქ რასაც გეტყვით, ეგრე იქნება. აი ეს არის ბოლო აკორდი ამ ყველაფრისა. თქვენ ახსენეთ, რომ ზოგისთვის, ესე ვთქვათ, მაინც უფრო მეტი თავისუფლება არის დღეს ბიზნესის კეთების თვალსაზრისით. ირაკლი კობახიძის მთავარი გზავნილიც ეგ იყო, ხომ, ამ შეხვედრის შემდგომ, რომ მან თქვა, რომ ბიზნესი აბსოლუტურად თავისუფალია და მას ეთანხმებიან ბიზნესმენები საკმაოდ დიდი რაოდენობა ბიზნესების. აი ეს როგორ მოქმედებს ინვესტორებზე? თქვენ რაც მითხარით, აი იმ კონტექსტში, როდესაც მხოლოდ რიცხვებს კი არ უყურებენ ინვესტორები, არამედ მათ შორის, ვთქვათ, საქართველოში ბიზნეს ვინც აკეთებს, იმათაც აკვირდებიან იმისთვის, რომ პრაქტიკაზე ესე ვთქვათ, წარმოდგენაში 100% ირონიული იყო, როდესაც საუბრობდი ბიზნესის რენესანსზე, ვიხსენებდი ერთ კონკრეტულ ბიზნესმენს, რომელიც თავიდან ბოლომდე დაკავშირებული არის ხელისუფლებასთან და მას სინამდვილეში პრივილეგიები აქვს და მისი რიგიც მოვა. ესე არის ამ სისტემის ლოგიკა. ასეთია. შენ სანამ შეგიძლია ნახულობ ამ ხეირს და მე როდესაც ამოწურა ამ ტიპის ხეირს და კიდევ რაღაცას მოხდა, შეიძლება არაფერი არ მოგთხოვონ 37 წელს. ისეთი ხალხი დახვრიტეს, რომლებიც ბოლომდე
რიჟვაძის წერილმა ეს გამახსენა, ღმერთმა უწყის მისი დაწერილი იყო თუ არა და მაღალი ალბათობით ცხადია არა, მაგრამ აი იმ ბოლშევიკური სულისკვეთებით იყო. ხო, ადამიანებს ხრედდნენ, ან კოლიმაზე ასახლებდნენ და ისინი მაინც პარტიას და ლენინს და სტალინს უხდიდნენ მადლობას. აი ეს რეალობაა, ხო, ხა, რა თქმა უნდა, ის ეგრეთ წოდებული რენესანსი არ შეესაბამება სიმართლეს და არც ის რომ ვინმეს რაიმე ტიპის თავისუფლება აქვს. თავისუფლება აქვს მაგალითად რუს ბიზნესმენებს, თუნდაც ოლიგარქებს. კოლოსალურ თანხებს განკარგავენ ისინი, მაგრამ რა მომენტშიც პუტინს მოუნდება, ან ზოგს ფანჯრიდან გადმოვარდნილს იპოვნიან, ზოგს გულის შეტევა მოუვა, ზოგი ციხეში წავა საგადასახადო დარღვევებისთვის და იქიდან ვეღარ გამოვა, ზოგს მიწვდებიან და ჩაიში პოლონიუმს ჩაუყრიან და ასე შემდეგ, ხო? აი ესეთი თავისუფლება გვაქვს დღეს საქართველოში. ზუსტად იდენტური მოდელია დღეს შექმნილი საქართველოში და ეხლა მე ბევრ ბიზნესმენს ვიც იყო იქ მისული დიდ პატივს ვცემ, უბრალოდ მათაჩვენებრივად იციან რომ არჩევანი აღარ არის ანუ დიდი არჩევანი აღარ აქვს, იმიტომ რომ იქ თუ არ მივლენ, ძალიან ცხადია ის ალტერნატივები, რომელიც მათ წინაშე დგას. ციხე, რა ვიცი, ვიღაც კილერი, ბიზნეს გარჩევა, საგადასახადო და ასე შემდეგ. კრიმინალური სამყარო. მთელი ამ გადაცემის განმავლობაში მაყურებელს ალბათ დარჩება შთაბეჭდილება, რომ რაღაცნაირ ჩაკეტილ ხაფანგში ვართ, ან რაღაც ჩაკეტილ წრეში ვართ. შეიძლება არსებობს რაიმე ტიპის რესურსი, რაც გაარღვევს ამ წრეს. ასეთი შეიძლება იყოს მაგალითად სანქციები, რომლებიც სადაც ესე ვთქვათ მოლოდინია, რომ ახლა შეიძლება ეს სანქციების ტალღა უფრო ძლიერი იყოს. ან აი რა შეიძლება იყოს აი ამის გამრღვევი მთავარი მექანიზმი დღეს? რაიმე ჩანს? სულ ამბობ ხოლმე, ეხლა გავიმეორებ, ანუ ორი კომპონენტი აქვს, ადგილობრივი და საერთაშორისო. საერთაშორისო კომპონენტი არის გადამწყვეტი, ვინაიდან ჩვენ სამწუხაროდ, რაც არ უნდა გავაკეთოთ და რაც არ უნდა გამძლენი ვიყოთ და რაც არ უნდა პრინციპულები ვიყოთ, თუ საერთაშორისო ვითარება არ შეიცვალა ჩვენ სასარგებლოდ, ის ძალა, რომელიც აი ამ ყველაფერს განსაზღვრავს საქართველოში, არ დასუსტდება. საერთაშორისო ვითარებაში გულისხმობ რუსეთის დასუსტებას და რუსეთის მარცხს უკრაინაში. ორი ძალიან კარგი სიგნალი გვაქვს ბოლო ორი დღის განმავლობაში. პირველი, გერმანიის კანცლერმა ფრიდრიხ მერცმა განაცხადა, რომ რუსეთთან ამ ომის დიპლომატიური დარეგულირების რესურსი ამოწურულია, რაც ნიშნავს, რომ ევროპა ყველაფერს იზამს იმისთვის, რომ რუსეთი უკრაინაში დამარცხდეს სამხედრო წესით და სამხედრო გზით და პრაქტიკულად ანალოგიური რამ განაცხადა ტრამპმა, როდესაც თქვა, რომ პუტინის სისულელეებს მელაპარაკებაო და რეალურად დამცინისა, როდესაც ტელეფონზე 1 საათი დროს დააკარგვინებს და ყურმილის დაკიდებისთანავე უპრეცედენტო მასშტაბის შეტევას იწყებს უკრაინაზე. შესაბამისად, ტრამპიც, რაც თავარია ტრამპის მომხრე რესპუბლიკური პარტიის წევრებიც, როგორც სენატში, ასევე წარმომადგენელთა პალატაში, იწყებენ ახალი ტიპის ქმედებებს უკრაინის მხარდასაჭერად. რა მომენტშიც რუსეთი დამარცხდება უკრაინაში, ეს აუცილებლად მოხდება. საქართველოდან გასვლა მოუწევს, თავისი აგენტების გაყვანა ან დაძინება მოუწევს. ის ადამიანები, რომლებიც დღეს შუბლის ზარღავთ გაწყვეტილი განაჩენებს არიგებენ, ადამიანებს წამალს უდებენ, უდანაშაულო ადამიანებს ციხეში უშვებენ, უბრალოდ ამას ვეღარ გააკეთებენ, ვეღარ გაბედავენ. დღეს ეს ყველაფერი დგას აი იმ რუსული ძალის ზურგის უძლეველობის რწმენაზე და ეს რწმენა ძალიან მალე ჩამოიშლება. მეორე ადგილობრივი რაც შეიძლება გავაკეთოთ, ეს ჩემი პირადი ტკივილია, მე მეხსიერებასაც ვახსენებ ხოლმე ხშირად, ხო? რაზე დგას საქართველოში რუსეთი? დგას დავიწყებაზე და დგას კონფორმიზმის ახალისებაზე. ანუ რეალურად რო შევხედოთ რას აკეთებენ ისინი ისტორიის სწავლებისას, განათლების სისტემაში ზოგადად, საზოგადოებრივ ურთიერთობებში, ხო? მათი მიზანია რომ წაახარისონ კონფორმიზმი. შენ რა სხვაზე კაი ტიპი ხარ? შენ რა ვიღაცაზე უფრო ზნეობრივი ხარ? უფრო სუფთა ხარ? მიდი რა, შენ ცოტა გაისვარე ხელი ხელს ბანს. კორუფცია შნო, ანუ კორუფცია კარგად ითვლებოდა ვიღაცისთვის თავის დროზე, ხო? ეს ნიშნავს რომ შნოიანი ხარ. შეგიძლია ვიღაცას მიხედო, ვიღაცაზე მეტი კონდეს, სოციალურად უფრო იცვლება ეს რა. რა თქმა უნდა იცვლება, მაგრამ ამას ვამბობ, რომ ამას ცდილობს მოწინააღმდეგე მხარე და ჩვენი ამოცანა არის რომ არ დავკარგოთ აი ეს ღერძის მორალური ღერძი, რომელიც ჩვენ გვაძლიერებს და რომელიც ჩვენ მუდამ შეგვაძლებინებს რომ დავიბრუნოთ ჩვენი სამშობლო. მადლობა. ზაზა, ეს იყო ზაზა ბიბილაშვილი. მადლობა მას.